სისუფთავის, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ეგ არის მთავარი. მე ხა ხვდები და ხედავ, როგორი სისუფთავიც არის. რომ მომწონებოდა, არ მოვიდოდი. პირველ რიგში ჰიგიენას, რა თქმა უნდა. უნდა იყოს ჰიგიენურად გამართული. ჩემი აზრით უპირველესია, რომ ადამიანებმა პირადად ჩვენს და სტომატოლოგებმაც დავიცვათ. ჰიგიენური პირობები იმისათვის, რომ პაციენტი იყოს დაცული. ვაკვირდები იმ აპარატურას, იმ მასალას, რაზეც მუშაობს თვითონ კბილის ექიმი და რამდენად უსაფრთხო იქნება ჩემთვის და მე სადაც მივდივარ, რომ კლინიკაშიც მისულარ, ფიქრობ, რომ დაცულია. რა თქმა უნდა, მაინტერესებს სტერილურია თუ არა იარაღები და რამე გადამდები ხო არ არის და რაღაც ხوار გადამედება, ეგ თავისთავად.